ეს შემოქმედელის ქუჩა. Ადგილი, რომელსაც ქალაქში განხორციელებულმა ყველა პროექტმა გვერდია უარა. ხელისუფლებამ ადგილობრივებს უამრავი დაპირება მისცა და საბოლოოდ მაინც ამორტიზებული გზის, უწყლობისა და კიდევ არაერთი პრობლემის წინაშე მარტო დატოვა. შემოქმედელის ქუჩაზე გავლა შეუძლებელია. ავტომანქანებს აქ უამრავი დაბრკოლების გადალახვა უხდებათ. ტაქსის მძღოლები ხშირად აქ მგზავრის ამოყვანაზე უარს ამბობენ. რაც უნდა უცნაური იყოს, მუნიციპალური ტრანსპორტი აქ ცალმხრივია. ეს სამარშრუტო ტაქსი, რომელმაც ქუჩა ზევით აიარა, ქვემოთ აღარ მოდის და ქალაქში სოფელ მელექედურის გზით ბრუნდება. ვეღარ დავდივარ, ძლივს დავდივარ, რა ქვია, ამ იმაზე თორე. ვარა, არ არის გზა, არ არის ფიზიკურად, რომ ვიაროთ თორე, კიდე ვივლით, მაგრამ ხალხი ცოდო და ჩვენ ცოდო ვართ, მანქანები დავანგრიეთ და. აკაურების დიალოგი ხელისუფლებასთან ასეთივე ცალმხრივია. მათ მიერ არჩეული თანამდებობის პირები მუდმივ რეჟიმში დუმილს და სიბრმავეს ამჯობინებენ. უგზაობის გამო ხდება ეს ყველაფერი. არ არის გზა მოწესრიგებული და მძღოლებს უჭირთ. აქედან როცა ქალაქიდან ამოვლენ ზემოთ, გავლენ მელექედურში და იქედან მოდიან ქალაქში. აქედან ისევლე რეის არაკეთებენ და ძალიან უკეთურეს მდგომარეობაში ვართ აქ მცხოვრებები. ამის მიზეზი გზაა. უთხოვთ ამ ხელისუფლებას და გვეხმაროს და გზა გაგვიკეთოს. მანქანით ვერ გადმომდივართ გადაღმა, ჩემ ჭიშკართან მაგალითად იმინხელა იამა გააკეთა ამ წყალმა, რომ ერთი საათი აჩერებენ მანქანები გზას და გასარები არ აქვენ. ი ხელისუფლება იყო, რაც პირველი ხელისუფლება ხრეშ მაინც ყიდა აქან. აგენი არც ხრეშ ყიენ და არც წყალს აკეთებენ არაფერს. ქუჩა საერთოდ არ ვარგა. წყლები დგება, ზამთარში ყინვა და ვიმტროვით, ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარ, ძალიან. ქუჩების შემდეგ არ ტრანსპორტი არ ყოფილა, არ დაძებულა 50 წლიანები იყო, ხაცივაზე იყო მახსოვს ქუჩის ესე, იმის შემდეგ მოძიან დააკერებენ ისეთ ადგილზე, რა დააკერებულია თქვენ შეხედავთ, ხო და მეორე წუთში ვარ სიმ მდგომარეობა, გუბები დგება და მანქანებიც აღარ მოძრაობენ და. დიდი პრობლემაა წყალგაყვანილობაც. სისტემა მთლიანად ამორტიზებულია. ეს ტალახი, რასაც კადრებში ხედავთ, დაზიანებული მილების გამო შიგნითვე იწრიტება და მერე ადგილობრივების ონკანებში მოდის, ხანაც პირდაპირ ქუჩაში მიედინება. აკაურები წყალგაყვანილობის რეაბილიტაციასთან ერთად საკანალიზაციო სამუშაოების დაწყებასაც ითხოვენ, რადგან კარგად იციან, თუ ოდესმე ეღირსად და აქ ასფალტი დაიგო, კანალიზაციის გაკეთება ისევ გაურკვეველი მომავლის საქმე გახდება. არის გაუსადაცი მდგომარეობა, ცინის ხომ აქვს სასღვარი. შეერთი ავიღოთ, ეს არის სასმელი წყალი. ეს სასმელი წყალი იღურება ყოველ დღეურად. და შემდეგ საღამოს რო წყალი წყდება, ის ყველაფერი იწოს, ეს ბაქტერიები და ის შედის იმ პროგებში, ყველაფერში და არის ანტისანიტარია და ამაზე კაცი ამომღები ხმის არ აიძახის. დიდი ძახიან თბილისის ინფრასტრუქტურას ეკუთვნის, წელს არ დაფინანსდა. აი ბატონო, არ დაფინანსდა ეს წყალსადენი და ამიტომ გზას ვერ მოგეთებდო. ეს თუ არ დაფინანსდა, წყალი რომ იღრება, ის გააკეთეთ მაინც, ხო? წყალი რომ იღრება, ეს არის, ჯერ ხომ არის ამ რიცხველები დაყენებულია. აი ბალანსი ხომა, ეს ხომ აგდება ვიღაცას ეს წყალი. წყალი მთავარი პირველი, იმიტომ ამ აქ გზა არ გაკეთდება მიმაზე. იმიტომ რომ ეს დააზიანებს მაინც, გააფუჭებს. პირველ რიგში წყალი, მერე და დანარჩენი არაფერს არ დავანებებ, თავს ყველა მოვითხოვთ და ყველა დავდგებით ფეხზე და ახლა თუ არ გაკეთა მაგი, მერე არავინ არაფერს არ გაგვიკეთებს და ვთხოვთ ამ თავრობას და მოვითხოვთ რომ აუცილებლად გაკეთეს ჯერ წყალი, თორე არავითარ შემთხვევაში არ დავიხევთ უკან. ადგება ყველა მთელი უბანი, არის ძალიან დიდი ქუჩა, აი ჩვენ არ ვართ ახლა ასე პატარა ის ხალხი ახლა ამ წუთას მოგროვებული, მაგრამ იქნება ბევრი ხალხი და ჩავალთ ყველა დავდგებით იქ. წყალი არის ძველი ჩვენთან გაყვანილობა არის ძველი. ახლა თუ როცა წყალი ასე დასკრეცილია ესე, იქან შედის ფოკალური სითხეები. ხანდახან წყალი არის ძალიან ცუდი, სუნიანიც არის. ახან დიდი ნაპორიც მოდის და 60-ის კი ბატონო გეცხეცხი, მაგრამ არანაირად არ შეიძლება მაგ წყალის სარგებლობა ნორმალურად. ამავე ქუჩაზე დგას ყოფილი რაი კავშირის შენობაც. ადგილი, რომელიც ნაგავს აყრელად და ქვეწარმავლების ბუდეთ. ხშირ შემთხვევაში კი საეჭვო ადამიანების თავშეყრის ადგილად არის ქცეული. კოღოებზე ხო ლაპარაკი ზედმეტია. აგაუსადეს მდგომარეობა, ძალიან ცუდი მდგომარეობა და ჩვენ ვითხოვთ რომ ეს ტერიტორია ჯერ დიდი ქუჩაა,
ბავშვები არიან ძალიან სამსახურებითაც ჩამოდიან ბავშვები დასასვენებლად რაღაცა გაკეთეს ერთი დასვენების საბავშვო პარკი რა ბავშვები მოვიდნენ და გაერთონ და იყვნენ ისე შენობა არის ამოწიზებული ამ შენობის გაკეთება არ შეიძლება იყრიან თავს არას უწყლობანების იყვნენ შესრულებში ლოთების იყვნენ შესრულები რამდენჯერ გამოვედი და დამეცახია რომ რას აკეთებ რას ვამთ გამოდით და დავრეკავ პოლიციაში შემიშინებია და გაქცევლან და წასულან ხო წარწერები მე შეგრძნეს არ შესულა მარცხენით და იმჯერ შემეშინდა შესულა მისხოს რომ წარწერებიც არის კედელზე რაღაცები გაკეთებული არასასურველი წარწერები რა თქმა უნდა წვიმდება წყალი დგება იმდენად რომ წყლიდან გამომდინარეც კი გადასვლა გვიჭირს მეორე მხარეს და ყველანაირად მოუწესრიგებელია ზედმეტად ბალახები ზაფხულშია ეს ქვეწამავალი ეზოშიც კი შემოსულა ჭაობიდან გამომდინარე და ეს ყველაფერი ახლა მე მგონია საკმარისია იმისთვის რომ რაღაცით დაგვეხმაროთ და მოვითხოვთ თხოვთ კი არა რასაც ქვია მოვითხოვთ უკვე რომ თვითონაც უნდა ხედავდნენ ამ ყველაფერს რა მდგომარეობა შევარ ჩვენ და უნდა გვაქცევდნენ მეტად ყურადღებას ამას მოთხოვნაც არ უნდა ჭირდებოდეს მგონია თვითონ უნდა გაითვალის შემოქმედელის ქუჩელების მოთმინება დიდი ხანია ამოიწურა ადგილობრივებმა უკვე შეაგროვეს სოლიდური რაოდენობის ხელმოწერა ყველა უწყების პასუხისმგებლობის შესახებ კარგად უწყიან და მოთხოვნების შეუსრულებლობის შემთხვევაში რადიკალური ზომების მიღება უკვე მტკიცედ აქვთ გადაწყვეტილი.